ტიპული კომპანია Pension Berlandi საქართველოში ჩატარებული სოციოლოგიური კვლევის შედეგებს აქვეყნებს. კომპანიას Craig Smith-ი ხელმძღვანელობს, რომელსაც თეთრ სახლში რამდენიმე პოზიცია ეკავა. იყო პრეზიდენტ კლინტონის თანაშემწე და თეთრი სახლის პოლიტიკური დირექტორი. მოგვიანებით სათავეში ედგა სენატორ ლიბერმანის საპრეზიდენტო კამპანიას. Craig Smith-ის კომპანიის მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად, ქართულ ოცნებას მხარს უჭერს გამოკითხულთა 42, ნაციონალურ მოძრაობას 41%. მთავარ კითხვას დღეს Craig Smith-ი უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში არჩილ გეგეშიძე გადაცემაში მთავარი კითხვა. თავარ კითხვას Craig Smith-ი პასუხობს საგამშთობის აბატონ Craig. ვიდრე ვისაუბრებდეთ თვითონ კვლევის კონკრეტულ შედეგებზე, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა, მინდა პირველ რიგში კითხოთ, რამდენად არის თქვენი კვლევა რეპრეზენტატიული და რამდენად მოიცავს ის მთელ საქართველოს? Before starting talks about the specific results of the survey, I'd like to ask you how much representative the research is and how it covers the whole Georgia or not? Yes, it is a random sample of the entire country of Georgia. Likely voters. If it საბრალოდ აღმოჩენილებს შორის გამოთა ის შეკითხვა და ჩვენ დავუსვით შეკითხვა ადამიანებს აპირებს უარა არჩევნებში მონაწილეობას ის მიიღებას რათა თავდემი გამოგვერიცხა ისინი რომლებიც არ მიიღებდნენ მონაწილეობას არჩევნებში და ჩვენ გამოკითხეთ ახალგაზრდები კანდიდატები და ყველა ეს ადამიანი რომელიც საბრალოდ მიიღებდა არჩევნებში მონაწილეობას თუ შეგიძლიათ გითხრათ ვინ იყო ამ კლევის დამკვეთი ეს არის ძალიან საინტერესო Could you please tell us who commissioned the survey It was commissioned by a group of Georgian expats in Europe. რომლებიც მუშაობენ ევროპაში, EPDS ეხქვია ამ ჯგუფს. EPDS-ი ასე სწორად ნიშნავს, მაგრამ ეს არის ქართველი მოქალაქეების ჯგუფი, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ. რომელი კომპანია ასრულებდა საველე სამუშაოებს, ანუ ვინ უკვე ველზე, ვინ გამოკითხავდა რესპონდენტებს? Which company carried out the field work? So who interviewed the respondents in the field? It was a local company here. ეს ადგილობრივი კომპანია, რომელსაც ქვია ფსიქოპროექტი. LTD Limited. ეს არის შპს. There's a company that has done ეს ქართულ კომპანია, რომელსაც საქართველოში წლების განმავლობაში ადრე განხორციელებდნენ საწარმოები, ადრე ისინი მუშაობდნენ გაეროს დაკვეთით და შემდეგ ასევე მუშაობდნენ საქართველოს პარლამენტისთვის. And they did the field work for us. ჩვენი კვლევის მიზნითაც განახორციელეს საველე კვლევა. ბატონო პენ, საქართველოში ძალიან ხშირად სოციოლოგიური გამოკითხვების დროს საუბარია იმაზე, რომ სოციოლოგიური ველი არის ძალიან გაყალბებული, ანუ რესპონდენტებს ეშინიათ და ამიტომ ისინი არ სცემენ ხშირ შემთხვევაში გულწრფელ პასუხებს, ან არასწორად პასუხობენ, ან თავს იკავებენ კითხვებზე პასუხის გაცემისგან. ამ თვალსაზრისით რამდენად გაგიჭირდათ ან გაგიადვილდათ საქართველოში კვლევის ჩატარება? In Georgia, sometimes the people say that the so-called sociologic field is not realistic. It does not really provide a clear picture, a realistic picture. And very often the respondents are afraid of expressing their political sympathies. And sometimes they answer to the questions not sincerely. And how easy or difficult for you was to conduct a survey from this standpoint? Well. We do our company does polling in about 110 different countries around the world. ასე სხვადასხვა ქვეყანაში მუშაობს მთელ მსოფლიოში. And in different countries you run into different challenges. და სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა გამოწვევებს ხვდებით ხოლმე. One of the challenges. ერთ-ერთი გამოწვევა რომელიც ჩვენ აქ დავინახეთ. ვიდრე გამოკითხვას განვახორციელებით. თუმცა ვადარებით ასეთ IRI-ს ან NDI-ს გამოკითხვებს. There's an abnormally high number of people who refuse to answer. დიდი რაოდენობა არის იმ ადამიანების, რომლებმაც უარი თქვეს პასუხის გაცემაზე. ეს რას ნიშნავდა ჩვენთვის? რაღაც მიზეზების გამო ადამიანებს ეშინოდათ ეთქვათ, თუ ვის აძლევდნენ ისინი ხმას. შესაბამისად, ჩვენ ძალიან ზუსტად უნდა განგვეხორციელებინა კვლევა და აი ამისთვის, ამ სიზუსტისთვის უნდა გამოგვეყენებინა მეთოდოლოგია, რომელიც ხალხს უფრო გაუადვილებდა პასუხის გაცემას და უფრო თავისუფლად შეაძლებინებდა ჩვენთვის პასუხის გაცემას. თქვენ საუბრობთ ახლა ფარული ბიულეტენების მეთოდზე. რაში მდგომარეობს კვლევის ეს მეთოდი? So you're talking about the methodology of secret balloting and what is the method about?
But what that methodology does, and we have used this methodology in other countries, is when it comes to the question of how do you intend to vote, rather than having the person give you a verbal answer, we give them a piece of paper that looks like a ballot and let them mark who they're going to vote for. Take that piece of paper, fold it up, put it in an envelope, and put it in a bag. Now, based on our experience, that makes people more comfortable saying what they really intend to do. And the more accurate the process is, the more representation of what we're actually happening on election day. On election day, you don't walk into a room and somebody asks you, how are you going to vote? Рамденя ამ შემთხვევაში დაახლოებით 100 მილება, რამდენი პროცენტი, ანუ 100 მილების გათვალისწინებით, რა სურათი გვექნებოდა, რამდენად უსწრებს ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას? Let's talk about the specific figures. According to your survey, if there's a parliamentary election tomorrow, then 42% of the people would vote for the Georgian Dream and 41% would vote for the National Movement. So in this case, what's the margin of error? How many percent? And if we take into consideration this error, then how confidently we can say that the political rating of the Georgian Dream is higher than that of the National Movement? Well, the margin of error on this poll is 2.2%. So the margin of difference in our poll was 1%. So technically, from a polling perspective, it is our opinion that this race is a statistical tie. Because the margin of error is higher than the margin of difference. So, it's basically as of the second week of July when this poll was done, the race, if it would have been held then, it would have been tied. The race, if it would have been held then, it would have been tied. Კიდევ ერთი საინტერესო მონაცემი არის კვლევაში. ნათქვამია, რომ როდესაც რესპონდენტებს მიეწოდათ ინფორმაცია ლიდერების შესახებ წინასაარჩევნო კამპანიის მეთოდიკით, ამ შემთხვევაში ქართული ოცნების ლიდერის უპირატესობა გაიზარდა 1-დან 9 პუნქტამდე და 46% უკვე ამ შემთხვევაში აქვს ქართულ ოცნებას და 37 ნაციონალურ მოძრაობას. ანუ სხვაობა არის გაზრდილი. Რითია, რას ნიშნავს პირველ რიგში ეს წინასაარჩევნო კამპანიის მეთოდიკა, რისი გაცნობის შემდეგაც მოხდა ასევე ცვლილება ციფრებში და რითი ახსნით აი ესეთ სხვაობას რეიტინგებში? Your survey says that when the respondents were given information about the leaders based on this election methodology, in this case, the advantage of the leader of the Georgian Dream increased from 1 to 9, and so now Georgian Dream has 46% and the National Movement has 37%. So what does it mean when we mention the election campaign methodology? And in this case, how would you explain the difference in these ratings? One of the things that the survey showed is that Mr. Saakashvili is better known in this country right now by 20 percentage points than Mr. Ivanishvili. So in any poll that would theoretically give Mr. Saakashvili an advantage,
თეორი ულად და სააკაშვილს უფრო მეტი უპირატესობა ექნებოდა ამ ხრივ, იმიტომ რომ ხალხი უფრო მეტად მას იცნობს. მაგრამ ჩვენ რა გავაკეთეთ ამ გამოკითხვის დროს? ჩვენ ვეცადეთ მოგვეხდინა სიმულირება იმისა, თუ რა იქნებოდა არჩევნო კამპანიის ბოლოს. იმ პერიოდისთვის, როდესაც ორივე კანდიდატი კარგად იქნებოდა ცნობილი საზოგადოებისთვის, უბრალოდ აი ეს კამპანიის ბოლო მომენტისთვის. და რა გავაკეთეთ? ჩვენ წავიკითხეთ ერთი აბზაცი დადებითი შინაარსის შემცველი სააკაშვილის შესახებ და წავიკითხეთ ასევე ერთი დადებითი აბზაცი ივანიშვილის შესახებ. And then went to the people and said, okay, now. და შემდეგ ხალხს ვუთხარით და ახლა უკვე მაშინ გაწაიკითხეთ ეს ინფორმაცია, ეს გაიგეთ ეს ინფორმაცია, დადებითი ინფორმაცია. აი ახლა უკვე ამის ფონზე როგორ მისცემთ ხმას, ვის მისცემთ ხმას. და კიდე მივეცით კიდე ერთი ფურცელი, რომელიც მათ უნდა შემოხაზათ. და ამან უკვე განსხვავება შეცვალა. To Mr. Ivanishvili and the Georgia Dream. აი ახლა უკვე მე შეიცვალა ეს განსხვავება და აი ივანიშვილის შემთხვევაში 9 პუნქტამდე გაიზარდა მის ხარჯება. ჩვენი დაკვირვებით ხალხს თუ უფრო მეტი ინფორმაცია ექნება ქართული ოცნების და ივანიშვილის შესახებ, მე უფრო მეტად უჭერენ ხოლმე მხარს. out there for voters about იმიტომ რომ ამომრჩევლებისთვის არ არის ბევრი ინფორმაცია ხელმისაწვდომი, რომ სააკაშვილს ერთი მხრივ ყველა იცნობს ყველა გამგებლის შესახებ. მაგრამ აი ამ გამოკითხვის დროს ჩვენ დაგვრჩეს დაფიქსირება, რომ ბევრი ხალხია კიდევ დარჩენილი, ვისაც არ აქვს ინფორმაცია ივანიშვილზე, რომ შესაბამისად ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს. თქვენ კვლევამდე ცოტა ხნით ადრე საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა NDIS და AIRA-ის კვლევების შედეგები. საკმაოდ დიდი სხვაობაა თქვენსა და მათ მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებში. რატომ მთავარ კითხვას კრეიგ სმიტის არეკლამ ბლოკის შემდეგ უპასუხებს. მთავარ კითხვას კრეიგ სმიტი პასუხობს. ბატონო კრეიგ, ცოტა ხნის წინ თქვენი კვლევის შედეგებამდე სოციოლოგიური კვლევები ჩაატარეს ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა და ასევე საერთაშორისო რესპუბლიკურმა ინსტიტუტმა. მათი მონაცემები პარტიათა რეიტინგების შესახებ განსხვავდება თქვენი კვლევის მონაცემებისგან. NDIS კვლევის მიხედვით ნაციონალურ მოძრაობას აქვს 36%, 18 აქვს ქართულ ოცნებას. AIRA-ის კვლევის თანახმად 41% აქვს ნაციონალურ მოძრაობას და 24% კი აქვს ქართულ ოცნებას. რითი ახსნით ასე სხვაობას თქვენ კვლევასა და მათ კვლევებს შორის, უბრალოდ კვლევის შედეგებს შორის? Recently there were other sociological researches conducted by NDI in AIRA in Georgia and the data for the ratings of the political parties are quite different from your research and how do you explain that, because in NDI's real case UNM had 36% and Georgian Dream had 18 and in case of AIRA UNM had 41 and Georgian Dream had 24. There are two things there. ორი რამეა, რაც უნდა გავთვალისწინოთ. The main difference is the განსხვავება არის მეთოდოლოგიის გამო. Both NDI and IRI. ორი NDI და IRI-ც. Have a high percentage of people who refuse to answer. მათ შემთხვევაში ბევრი ადამიანი იყო ისეთი, ვინც პასუხი არ გასცა, ვინც უარი თქვა პასუხზე. Based on our work in other countries. და ჩვენი გამოცდილებიდან, როგორც სხვა ქვეყნებში მუშაობთ ხოლმე. It is a general rule. სოგადი წესია რომ ადამიანები, რომლებიც უარს ამბობენ პასუხის გაცემაზე, საბოლოო ჯამში მერე უკვე ხმას აძლევენ ოპოზიციას. საქართველოში ეს არ გაგვიკეთებია. ნუ წინა არჩევნებზე არ გაგვიკეთებია ხოლმე, არ განგვიხორცელებენ ხმას უკვლევები, მაგრამ თუ ეს ზოგადი წესი აქაც გამართლდება, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებში ესე ხდება ხოლმე, აი აქ აბლოთ მაგალითად NDI-ის გამოკითხვები, თუ დავუმატებთ იმ ადამიანთა რაოდენობას, ვინც ამბობს, რომ საქართველო ოცნებას მისცემს ხმას, და ამას დავუმატებთ იმ ხალხს, რომლებმაც უარი თქვეს პასუხის გაცემაზე, მაშინ უკვე სტატისტიკურ განსხვავებას მოგვცემ საბოლოო შედეგი. მე არ ვიცი. უბრალოდ საბოლოო ჯამში რა იქნება, მაგრამ ჩვენი გამოკითხვა სხვა არის, NDI სხვა არის, უბრალოდ სხვა მეთოდოლოგია არის გამოყენებული. NDI და AIRA ითვლება ძალიან ავტორიტეტულ ინსტიტუტებად. რატომ არ ეყენებენ მაშინ ისინი ისეთ კვლევის მეთოდს, რომელიც მოხსნის პრობლემას, იმასთან დაკავშირებით მოსახლეობას ეშინია და არ სცემენ ხშირად ნამდვილ პასუხს? თუ კი თქვენ იყენებთ ასეთ მეთოდებს?
on the questions about India and IRI, they are quite high profile organizations, and why don't they use the same methodology as you do? Because if there's a case of people being afraid of giving the answer, so why they didn't do something to address a problem? Why didn't they use your methodology, for example? Well, our methodology is relatively labor intensive. And we only use it in places where we think that there are high levels of voter fear. We recently began research in Mexico. And in Mexico, we had a problem, a similar problem with people using the answer. მოქალაქეობა ინდიაის კლევის მიხედვით ასეთივე პასუხს აფიქსირებს 71%, ანუ მხოლოდ 10%-ია სხვაობა. აქ არეშინოდათ მოქალაქეებს პასუხის გაცემა, რადგან ოპოზიციის ლიდერს ეხება ასევე შეკითხვა. Interesting that these data, for example, are not different in regards to the citizenship issue for Mr. Putin and Ivanishvili. Because in your research, 81% of the people think that it was not a quite correct step by the government to strip up the citizenship from him, and so he should get back his citizenship. And according to NDI's research, 71% is saying the same. So the difference with your research is only 10%. So in this case, why the people were not afraid of saying this, because still they were talking about the leader of the opposition, right? Well, if you look at other questions that NDI asked, like what is the most important issue facing the country, or do you approve of the job that the current government is doing? ანუ მოგწონთუარა ის რასაც აკეთებს ამჟამინდელი მთავრობა. აი ეს ერთგვარად თავსებადი იყოს რიცხვები და განსხვავება ჩვენს გამოკითხვებში იყო მხოლოდ იმ ხრივ იმ შეკითხვასთან დაკავშირებით ვის მისცემთ ხმას, მაგრამ სხვა შეკითხვებთან დაკავშირებით ფაქტობრივად შეკითხვები ეს პასუხები არ იყო განსხვავებული და ჩვენ ბროდე რაც შეიძლება იმ ადამიანებს რომლებსაც უნდა დაუარიეთ თქვა და არ გაცეთ პასუხი ჩვენ შეკითხვაზე იმაზე თუ ვის მისცემდნენ ხმას ჩვენ უბრალოდ დავარწმუნდით ისინი რომ არავინ არ მოსყუდა ამაზე პასუხს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ციფრი იყო თქვენს კვლევაში 57% ფიქრობს რომ ქვეყანა ვითარდება სწორი მიმართულებით 43 წინააღმდეგ რომლებიც ამას არ ეთანხმებიან მაგრამ ამის პარალელურად 58%-ს გამოკითხულების მიაჩნია რომ ქვეყანაში საჭიროა კარდინალური ცვლილებები. რამდენად თავსებადია ეს ორი ციფრი? რატომ მიაჩნია 58%-ს რომ კარდინალური ცვლილებებია საჭირო, თუ 57% უკაცრავად ფიქრობს რომ სწორმიმართულებაზე დგას ქვეყანა? როგორ ხსნით ამას ლოგიკურად? Interesting figure in your survey, so 47% think that the country is developing to the right direction against 43 who do not think so, and at the same time 58% think that we need cardinal and very sharp changes in the country. So these two figures, are they consistent? Because if 58% is that some changes are needed, at the same time 47 of them thinks that the country is developing to the right direction, right? And so what would be your explanation for that? Well, there's another number that's also important. Კიდევ ერთი რიცხვია, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია ამ თანმიმდევრობაში. ჩვენ ხალხს აუცილებლად ასევე შეკითხავთ, ჯერათ თუ არა რომ ქვეყანაში ეკონომიკა სწორი მიმართულებით ვითარდება. And there 49% said no. 49%-მა განაცხადა რომ არა. So, the way we read those numbers. და ჩვენ როგორ ვკითხულობთ ამ რიცხვებს, რას ნიშნავს ეს ჩვენთვის? Is that people in the country ქვეყანაში generally happy with ზოგადად ადამიანებს ასე თუ ისე მოსწონთ ის მიმართულება რა მიმართულებითაც ქვეყანა მიდის they're generally unhappy about the state of the economy
მაგრამ ზოგადად ასევე უკმაყოფილონი არიან ეკონომიკის მდგომარეობით. And they're looking for something different. და ისინი მოელიან რაღაც განსხვავებულ შემდეგ დონეზე, შემდეგ ეტაპზე. They're not saying that this government is ისინი არ ამბობენ, რომ ამ მთავრობას ცუდი რამე გაუკეთებია. What they're saying is they want the next government to do different. რომ უნდათ რომ შემდეგმა მთავრობამ სხვანაირად გააკეთო საქმე. So while at first blush they may look inconsistent, ერთი შეხედვით შეიძლება ცოტა არ იყოს თანხვედრაში. We don't see them as being inconsistent. მაგრამ ჩვენი აზრით ეს ასე არ არის. Because they're asking slightly different questions. იმიტომ რომ ცოტა განსხვავებული შეკითხვები გავუსვით და აი ერთობლიობაში ცოტა სხვანაირად შეიძლება გავიგოთ ამ შეკითხვებზე პასუხი. კიდევ ერთი საინტერესო ციფრი, როცა სამომრჩევლებს კითხეს, ვინ მოაგვარებს უკეთ ახალი სამუშაო ადგილების პრობლემა და სამუშაო ადგილების პრობლემა თითქმის ყველა გამოკითხვის თანახმად არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს საქართველოში. 58% თქვენი კვლევის მიხედვით პასუხობს, რომ ბიძინა ივანიშვილი მოაგვარებს უკეთ ამ პრობლემას. მაშინ, როდესაც რეიტინგი ქართული ოცნების, ანუ ბიძინა ივანიშვილის კოალიციის არის 42%. როგორ შეგიძლიათ ეს ახსნა? ნიშნავს ეს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილს პიროვნული რეიტინგი აქვს უფრო მეტი ვიდრე კოალიციას? And now here's the next question. As for the question, actually the question was asked to the people about who would address the problem of employment and the creation of the new jobs, because this issue is very important for Georgia right now. And the respondent, 48% of the respondents said that Bidina eventually would address this problem better. However, the rating of the coalition Georgian Dream is 42%, so there is difference. And what would you say? Does it mean that from the personal standpoint, eventually he has a higher rating because of his personality than the coalition because it has 42 only? No, once again, there's somewhat different questions. Someone could believe შეიძლება ვინმე ეგონოს, რომ Mr. Ivanishvili would do a better job. ბატონ ივანიშვილი უფრო კარგად გააკეთებს თავის საქმეს და უფრო მეტ სამუშაო ადგილს შექმნის. But they may not believe that is the most important issue to them. მაგრამ შეიძლება მათ ეგონოთ, რომ ეს არ არის მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. While they may say yes, he'll do a better job. შეიძლება კი ბატონ ივანიშვილი უკეთესად იმუშავე. Having relations with good friendly relations with our neighbors. ანალიზი შეიძლება სხვისთვის უფრო მეტად მნიშვნელოვანი იყოს მეზობლებთან ურთიერთობების დარეგულირება და ასე შემდეგ და განსხვავება აქედან გამომდინარეობს. Having said that, the research indicates the most important საკითხი ქვეყანაში ეს არის სამუშაოსთან დაკავშირებული საკითხი დასაქმება და ადამიანებს შეერთ რომ ბატონი ივანიშვილი უფრო კვალიფიცირებულია რომ ამ საკითხს უკეთესად მიხედოს. იმიტომ რომ და საერთოდ შეიძლება ითქვას რომ აი ამ არჩევნებში ეს გარკვეულობით რაღაცას აძლევს მას. მართლაც თქვენი კვლევის მიხედვით 73% გამოკითხულების მიიჩნევს, რომ უმთავრესი პრობლემა ქვეყანაში არის სამუშაო ადგილები და ასევე ეკონომიკა. ჩემთვის ძალიან საინტერესოა და ეს ალბათ საინტერესოა საზოგადოებისთვისაც კიდევ რა იყო პრიორიტეტული საკითხები გარდა სამუშაო ადგილებსა. მაგალითად ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, მაგალითად სიტყვის თავისუფლება, დემოკრატია, რამდენად მოხდა ეს პრობლემები პრიორიტეტებს შორის? Also, let me ask you that for 73% of the respondents, the job and employment and economy, these were the most burning issues and most important issues. And let me ask you, what were other priority issues in the research? Because, for example, did you ask about the territorial integrity or freedom of speech or democracy? Yes. Economic issues were the most important issues. ყველაზე მეტად წარმოჩინდა როგორც მნიშვნელოვანი პრობლემა და უშუალოდ აი ზოგადად ეკონომიკის განვითარება, დასაქმება, უმუშევრობა და ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე დიდი განსხვავებით მას მოყვება ორი საკითხი. პირველი იყო ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და მეორე ეს იყო ჯანდაცვა. Then there was another big drop. კიდევ დიდი განსხვავებით სხვადასხვა საკითხები მოხდა, მათ როგორც არის სოფლის მეურნეობა, დემოკრატია, სიტყვის თავისუფლება, განათლება, public transportation. და ძალიან ასეთი ცოტა დაბალი პრიორიტეტები ენიჭებოდა ამ საკითხებს. როცა მე ვმუშაობდი ბილ კლინტონში, ბილ კლინტონისთვის 1992 წელს ეს კამპანიაში, თან გამოთქვა, ასეთი გამოთქვა არსებობდა, რა ის სულელო ეკონომიკაა მთავარი.
მაგრამ არ დაგავიწყოთ ჯანდაცვა. Okay. That's pretty similar to the situation. ძალიან ხავს ეს ყველაფერი იმ სიტუაციას, რომელიც ახლა აქ არსებობს. It is about the economy. იმიტომ რომ აი სწორედ ეკონომიკაშია საქმე, ეკონომიკა მთავარი, მაგრამ არ უნდა დაგავიწყოთ სხვა საკითხებზე. And here you want somebody who can deal with the issue of territorial integrity. ჭირდებათ კიდევ ისეთი ადამიანი, ვინც ასევე მიხედავს ტერიტორიულ კლიანობასაც. მაგრამ მათ ბოლო არიციან ბოლომდე, ანუ არ არის ისინი ბოლომდე დარწმუნებული ამ ორი კანდიდატიდან, რომელი გაართმევს ამ საქმეს უკეთესად თავს. და კიდევ ერთი ჩვენი საუბრის ბოლოს, წინასაარჩევნო ძალიან კონკრეტულ პერიოდში, თქვენი აზრით, რა პრაქტიკული მნიშვნელობა აქვს საზოგადოებისთვის და არაპოლიტიკური პარტიებისთვის სწორად ჩატარებულ სოციოლოგიურ კვლევებს? რადგან არსებობს დღეს საქართველოში მოსაზრება იმდენად რამდენთან სოციოლოგიური კვლევების მიმართ ხშირად უნდობლობა ცხადდება, რომ ასეთი კვლევების შეიძლება საერთოდ არ არის საჭირო. So maybe last question. So the researches and a service like this, are there your practical significance in Georgia? Because people think that actually the social researches are not conducted the right way, and sometimes they think that are they needed at all? Because some people express much distrust in the service like this. And what do you think about it? Well, as I, our firm, we've elected over 30 different people presidents and ჩვენი კომპანიის დახმარებით ანუ ჩვენ მონაწილეობდით 30 სხვადასხვა ადამიანის არჩევნებში all over Europe and Asia and ევროპაში, აზიაში, აფრიკაში და ასე შემდეგ. And people are skeptical. და ადამიანები ნამდვილად სკეპტიკურად არიან განწყობილნი და ალბათ ლეგიტიმურია საკმაოდ. But numbers are numbers. მაგრამ რიცხვები, ეს არის რიცხვები. And while they may not believe them all. Да შეიძლება ყველაფერს არ შეეროდეთ, მაგრამ as somebody who spent their whole life reading poll numbers, I find them all fascinating. It's რა მე თერი ცხოვრება შეიძლება გავატარე მართლაც ამ კვლევის შედეგების წაკითხვაში, მაგრამ ჩემთვის მაინც გასაოცარი ახლა მის ზოგჯერ შედეგები. Now this is an election campaign. And there is a certain company. We understand. The truth is გასაგებია რომ ერთხარეს მოეწონება ეს შედეგები და რიცხვები, მეორეს მოეწონება. და ის ვისაც არ მოეწონება, რასაკვირველია ის ის რომ ეს მცდარია, არ არის სწორი და ასე შემდეგ. უბრალოდ ეს ხდება ხოლმე, ეს არის პოლიტიკა. ძალიან დიდი მადლობა. Thank you so much. კრეიგ სმიტი პასუხობდა მთავარ კითხვას რამდენიმე წუთში არჩილ გეგეშიძესთან ერთად დაუბრუნდებით. კიდევ ერთხელ ომის შედეგებზე არჩილ გეგეშიძე პასუხობს მთავარ კითხვას საგამომშთობის საბატონო არჩილ. მოგესალმებით. თქვენი აზრით, ომიდან 4 წლის შემდეგ როგორ ფიქრობთ, იყო თუ არა შესაძლებელი ამ 4 წლის განმავლობაში საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ისეთი ნაბიჯების გადადგმა, რომელიც გაუმჯობესებდა შექმნილ ვითარებას? ფიქრობ, შეიძლებოდა კაპიტალური მცდელობა აფხაზურ და ოსმალ ხარესთან დიალოგის აღდგენის შესახებ პირდაპირ კავშირების მოძებნა, თუმცა ომამდელ ვითარებასთან შედარებით დღევანდელ პირობებში ეს უფრო რთულია. დრო დაიკარგა? დრო არა, ახალი გარემოებები შეიქმნა მას შემდეგ, რაც რუსეთმა აღიარა დამოუკიდებლობა აფხაზეთის სამხრეთ ოსეთის, მას შემდეგ, რაც რუსეთის ფაქტორმა სახე და ბუნება იცვალა და ასე დომინირებს უკვე ამ კონფლიქტში, უკვე ასეთ პირობებში აფხაზური და ოსური მხარე თვლიან, რომ საქართველო მათთვის იმდენად საინტერესო აღარ არის, იგი არც აგრესიის წყაროა, არც მათთვის განვითარების რესურსი და შეუძლიათ, ასე ვთქვათ, თავს უფლება მიცენ, ზურგი შემოგვაქციონ და დიდი სურვილის მანდამენს არ აქვს. თუმცა რა თქმა უნდა, ახლა მათ ისმით, რომ საქართველოსთან ურთიერთობების ასე მუდმივად შენარჩუნება მათ ინტერესებს არ ეთანხმება გზელვადიან პერსპექტივაში და სრული აქვთ, რომ რამენერად, რა თქმა უნდა, მათი პირობებით ეს ურთიერთობები დაალაგდეს. ამიტომაც ჟენევის მოლაპარაკებებში იღებენ მონაწილეობას. რა კონკრეტული ნაბიჯის გადადგმა იყო შესაძლებელი? აი მაგალითად, შესაძლებელი იყო თუ არა საზღვრების ლიბერალიზაცია, როგორც ეს არის კვიპროსზე, შეგვეთ და სამხრეთ კვიპროს შორის, რომ გამხდარიყო უფრო თავისუფალი დე ფაქტო საზღვრებზე მოძრაობა, შესაძლებელი იყო თუნდაც ამის მიღწევა? ახლა კვიპროსზე მართლაც კი, იქ ამ თვალსაზრისით უფრო სახარბიელო ვითარებაა და
დღევანდელ მდგომარეობაში, რაში ჩვენ ვიყოფებით, ეს საოცნებოდ კი გვაქვს, რომ იმ მდგომარეობამდე მივიდეთ, რაც დღეს კვიპროსში გახლავთ. სხვა უფრო ხელსაყრელი ვითარების მქონე კონფლიქტური ზონებიც არსებობს, ხოდიგვე დნესტრისპირეთის. სადაც დნესტრისპირეთის ფეხბურთის გუნდი მოლდოვის ჩემპიონატში იღებს მონაწილეობას. და დნესტრისპირელი ფეხბურთელები მოლდოვის ეროვნულ ნაკრებში იღებენ მონაწილეობას და მოლდოვის ჰიმნისა და დროშის ქვეშ თამაშობენ. ახლა ეს, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ჩვენთვის ეს არარელევანტურია, პარტიკულად ოცნებების მიღმა შეიძლება იყოს ახლა დღევანდელი გადმოსახედიდან ასეთი მდგომარეობის მიღწევა, მაგრამ დობის აღდგენაზე ორიენტირებული გონირული დიალოგის წარმართვის პირობებში გარკვეული პროგრესის მიღწევა მაინც შესაძლებელი არის, თუნდაც აი დღევანდელი ვითარების, აი ოკუპაციის პირობებშიც კი. იმის გამო რომ გაყინული არის დღეს ვითარება, ვიზე არის მთავარი პასუხისგებლობა, ანუ რა მინდა გითხოთ, რუსეთის ფაქტორის არსებობის პირობებში რისი შეცვლა იყო საქართველოს მხრიდან რეალური? რუსეთზე ამ თავარი პასუხისგებლობა? როგორ გითხრათ, ისეთნაირად მოხდა, რომ ამ ჩვენს ჩვენთან არსებულ ვითარებაში ერთმანეთს გადაეხლართა ინტერესები ადგილობრივი, რეგიონალური და გლობალური მოთამაშეების და კონფლიქტმა სახე იცვალა და ერთგანზომილებიანი კონფლიქტიდან პრაქტიკულად ერთგანზომილებიანი კონფლიქტიდან, თუმცა სინამდვილეში ორგანზომილებიანი იყო არა მარტო ქართულ აფხაზური და ქართულ ოსური იყო, პრაქტიკულად რუსეთანაც ჩვენ ყოველთვის არ ქონდა მანდამის დალაგებული ურთიერთობები, მაგრამ ამ ომის შემდგომ რუსეთი კი მკაფიოდ გახდა მხარე და ძალიან სერიოზული მხარე, ისე რომ დაჩრდილა ქართულ აფხაზური და ქართულ ოსური განზომილება კონფლიქტის და აგრეთვე ამას დაემატა რუსეთ დასავლეთ შორის დაპირისპირება ეკოსავით რაღაცნაირად გაისმა საქართველოში და ამდენად ჩვენი კონფლიქტი იმითი არის რთული და განსხვავებული სხვებისაგან, იგივე მთიანი ყარაბახის კონფლიქტისგან, დნესტრისპირეთის, იგივე კვიპროსის და სხვებისგან, რომ ჩვენთან აი სამი სამდონიანი კონფლიქტი და სამი განზომილებიანი კონფლიქტი გვაქვს და შესაბამისად ამ კვანძის გახსნა ძალიან რთულია. თუმცა საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლება მთავარ მხარედ ბატონო არჩილ კონფლიქტის მიიჩნევს რუსეთს. უბრალოდ მხარედ მიიჩნევს მხოლოდ რუსეთს. ეს არის სწორედ ის თემა, რაც მუდმივად იგივე ჟენევის მოლაპარაკებებზე ქმნის პრობლემას. რამდენად სწორად მიგაჩნიათ ასეთი დამოკიდებულება? Ну фактია რომ ქართულ რუსული დაპირისპირება დღეს მართლაც დომინირებს და ჩრდილავს ეს ზემოთხსენებულ ორ დონეს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ინისობა და ეს ქართულ რუსული ურთიერთობები მოგვარდეს, ამ ყოველ შემთხვევაში დეოკუპაცია განხორციელდეს, ავტომატურად გაქრება ქართულ აფხაზური და ქართულ რუსული კონფლიქტი. არავითარ შემთხვევაში, ჩვენ უკეთეს შემთხვევაში დაუბრუნდებით 2008 წლამდე არსებულ ვითარებას. რა მაშინ არ იყო ქართული აფხაზური და ქართულ რუსული კონფლიქტი? ანუ არასწორია, რომ კონფლიქტ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ქართულ-რუსული უწოდოთ და თვალი დავხუჭოთ არსებულ შემორჩენილ და მრავალ ათწლეული და შეიძლება ათწლეული ისტორიის მქონე კონფლიქტზე დაპირისპირებაზე, რომელიც აი ქართულ და აფხაზურ მხარეებს შორის არის. ზოგან თქვენ ახსენეთ, რომ ეს გადაიზარდა რაღაცნაირად ლოკალიზდა საქართველოში, მაგრამ გადაიზარდა რუსულ დასავლურ კონფლიქტშიც. ამ წილში როგორ შეგიძლიათ ეს პრობლემა განიხილოთ? Ну, საქართველოს რას ნიშნავს ამ შემთხვევაში რუსულ დასავლური კონფლიქტი საქართველოს ტერიტორიაზე? ეს ცოტა ცელი საუბრის თემა გახლავთ, მაგრამ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, განსაკუთრებით 90-იან წლებში, რუსეთი იყო ძალიან დასუსტებული და ძალიან, ესე ვთქვათ, დამამცირებელ მდგომარეობაში იყო და ასე ვთქვათ, ეს ერთგვარი კომპლექსი გაუჩნდა არასუფასოვნების. და შემდგომ, როდესაც უკვე პუტინის პირობებში, უკვე თვითონ პუტინის სხვა ტიპის ლიდერი, შემდგომ ეს ნავთობზე ფასების დამ და ასე შემდეგ, რუსეთი მოაძლიერა, მოყოჩაღდა რუსეთი და უკვე ჩათვალა, რომ ძალთა ბალანსი შეიცვალა მისასარგებლოდ და მის გარეშე უკვე მისი იგნორირება გაწყვეტის მიმართ შეიძლება და ხმამაღლა აცხადებდა, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამიწიოთ მე ანგარიში და მათ შორის მიუთითებდა, რომ კოსოვოსთან დაკავშირებით ნუ მიიღებთ იმ გაწყვეტილებას, რომელსაც აპირებთ, იმიტომ რომ ეს იქნება პრეცედენტი სხვებისთვის, არ დაუსახელებია ვისთვის, მაგრამ ყველა ხდებოდა, ეს უყავით ჩვენ. რადგანაც მოხდა ეს ყველაფერი, კოსოვოს სუვერენიზაციის პროცესი, შემდგომ ეს ნატოს სამიზე წკიბზეროი
საკითხი და ეს მაპის საკითხი და ასე შემდეგ და მთელი ის მიხსიერება იმ დამამცირებელი 10 წლების 90-იან წლებში და ასე შემდეგ რაღაცნაირად ეს შურის ძიების სურვილი გაუჩნდა რუსეთს და საქართველოს ყველაზე კარგი სიმბოლური სამიზნე. იმიტომ რომ ეს იყო ყველაზე პროდასალური ქვეყანა პოსტსაბჭოთა სივრცეში, ქართული ჯარი გაწვრთნილი იყო ამერიკელების მიერ, დიახ, და რაც თავარია კოსოვოსთვის შურის ძიების ყველაზე კარგი პირობები ეს იყო საქართველოსში და აკი აღიარა კიდეც დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობა ისე როგორც თავის დროზე აღიარეს კოსოვოს დამოუკიდებლობა გაეროს უშიშროების საბჭოს გვერდის ავლით. აი ეს იყო გამეორება კოსოვოს პრეზიდენტის. აი ამ ლოგიკიდან გამომდინარე, როდესაც თქვენ საერთაშორისო ჭრილში შეხედეთ ამ კონფლიქტს, იყო თუ არა შესაძლებელი თავიდან აცილება ომის აგვისტოს მსგულისხმობა? თუ კი რუსეთის განწყობა იყო ზუსტად ასეთი. ხო, ახლა როგორ გითხრათ, ეს თავიდან საიდან ათვლის წერტილი საიდან უნდა დავიწყოთ, ხო? მე მეჩვენება, რომ საომარი ვითარებები, საომარი, ასე ვთქვათ, პერსპექტივა, ომის პერსპექტივა სულფოდო უფრო კაფიოთ იწებს გამოკვეთას უკვე 2008 წლის აგვისტოდან. თუმცა როგორც ირკვევა პუტინის ამასთანავე განცხადებიდან, სამზადისი 2006-დან დაიწყეს, მაგრამ აი ომის გარდუალობის განცდა უკვე დაიწყო 2008 წლის აპრილიდან. თუმცა საინტერესოა ის დიდი ბოდიში რომ გაწყვეტენ პუტინი აქცენტს აკეთებს იმაზე რომ ქართული აგრესიისგან თავდაცვისთვის დაიწყეს. ეს არის რუსეთის ნარატივი, ეს იმისათვის რომ გაამართლოს თავისი ქმედებები, ამისათვის მას მოყავს ეს აგრესიული ქართული მხარე და ეს გარდუალი გენოციდი ოსებისა, რასაც მოყვება და ამ ყველაფერს. დიახ, და აი ეს ყველაფერი პრაქტიკულად აპირობებს იმას, რომ ეს ყველაფერი განაპირობა იმან, რომ შეიქმნა ისეთი ვითარება, როდესაც რუსეთმა მიიღო პრინციპული გადაწყვეტილება, რომ რადგანაც არ გაჭრა ეკონომიკურმა სანქციებმა საქართველოს მიმართ, ემბარგომ, არ გაჭრა აქ რაღაც მეხუთე კოლონის ძიებამ და ასე შემდეგ, ბოლო კოზირის ბანკოს, ასე ვთქვათ, ბანკო დარჩა ის გავლენა, რაც მას ჰქონდა აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში და მას სურდა, რომ ამ ვითარების გამოყენებით საქართველოს ჩაეთრია ნეგვა პროვოკაციაში, რომელიც მას სამუდამოდ თუ არა დიდი ხნით დაამუხრუჭებდა დასავლეთისკენ სლაში. დიახ, ეს პრინციპული გაწყვეტილება როცა მიიღო, უკვე ძალიან რთული ხდება ამ დროს რუსეთის შეჩერება, თუმცა ეს როდესაც არ ნიშნავს იმას, რომ შენ პირიქით კიდე უფრო მეტად უნდა წააქეზო და ოშელღეშ ხელი შეუწყო იმას, რომ მან გაგავას იმ ხაფანგში, რომელსაც ის შენ გიგებდა. და აქ ისმის ეს კითხვა, იყო თუ არა შესაძლებელი, აი რაც თქვენ დასწრეთ, ომის თავიდან აცილება. ну, ერთნი ამბობენ, რომ ალბათ არა, იმიტომ რომ თუ კი ვინმე სურდა ომი, ყველაზე მეტად ეს იყო რუსეთი და რუსეთი კიდე იზალა და იმხელა ზალა, რომ ამის წინ აღდგომა ვერს არ შეეძლო. მეორენი ამბობენ, რომ შესაძლებელი იყო პრინციპში ამ გარკვეული ტაქტიკური ცვლების გაკეთება, თქვა ჩვენი მოსახლეობის გამოყვანა იმ სოფლებიდან, რომლებიც იბომბებოდა, ამასობაში გარკვეული საერთაშორისო აზრის მობილიზება და ამით როგორც მინიმუმ შეგვერბილებინა ის დარტმა აგრესიისა, რასაც რუსეთი ჩვენზე ამზადებს. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ რუსეთი კიდე სხვა რამეს არ მიმართავდა და საბოლოო თავის მიზანს არ მიაღწევდა. მთავარი მისი მიზანი გახდა აი საქართველოს საგარეო პოლიტიკური ორიენტაციის შეცვლა, მაგრამ როგორც მინიმუმ საქართველოს ნატოსთან დაახლოების პროცესის შეჩერება. რაც აღიარა პრეზიდენტმა მედვედევმა ნოემბერში. დიახ. გამომდინარე საერთაშორისო დოკუმენტებიდან გულისხმობ ტალავინის კომისიის დასკვნას, გულისხმობ ასევე ევროსაბჭოს რეზოლუციებს. თქვენი აზრით როგორ არის დასავლეთში დღეს აი ეს აგვისტოს კონფლიქტი აღქმული? თუმცა მოდით მთავარ შეკითხვას პასუხი გავცეთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროა. ბატონო არჩილ, გავიმეორებ ჩემ შეკითხვას გამომდინარე ტალავინის კომისიის დასკვნიდან, ასევე ევროსაბჭოს რეზოლუციებიდან, სადაც არის მკაფიოდ ნათქვამი როგორც დასკვნაში, ასევე ევროსაბჭოს რეზოლუციაში და ამაზე მოწერილი აქვს ხელი, როგორც ქართულ, ასევე რუსულ მხარეს. საუბარია იმაზე, რომ ომი დაიწყო 7-დან 8 აგვისტოზე ღამით, როდესაც შეტევა განხორციელდა ცხინვალზე. თქვენი აზრით, როგორ არის დასავლეთში ეს კონფლიქტი აღქმული? ძირითადი მოსაზრება როგორია?
დავაზუსტებ რომ ამ დასკვნაში სიტყვა უმიარ არის ნახმარი, იქ არის ნახმარი რომ საომარი საბრძოლო მოქმედებები დაიწყო 7-დან 8 აგვისტოს ზამეს, თუმცა ყველას ესმის რომ საბრძოლო მოქმედებები პრაქტიკულად ომი იყო. საუბარი იმაზე რომ მანამდე მიმდინარეობდა ესკალაცია, იყო ცალკეული სროლები, მაგრამ კვალიფიკაცია 7-დან 8 აგვისტოს ღამიდან კონფლიქტს მიცემული აქვს უკვე განსხვავებული. კი, დიახ, ნუ ითვლება რომ აი საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებით რომ დაიწყო ეს სამხედრო მოქმედების ესკალაცია, აი შემდგომ გადაიზარდა ფართომასშტაბიან კონფლიქტში. Ну, ом идаваркот ჩვენ, დიახ, და საქართველოს იყო ინიციატორი. მაგრამ ყოველას ესმის, რომ რუსეთი ყველანაირად ცდილობდა, რომ ეს ომი მომხდარიყო და აი სწორედ ის რომ ამ ყველაფერს უსწრებდა პროვოკაციები, რაც ამ დასკვნაში წერია, მეტყველებს იმაზე, რომ ეს იყო ხაფანგი. და მე საქართველოს აღმოჩნდა ამ ხანბაში, თუმცა ასევე ამბობენ დასავლეთში, რომ დასავლეთი მუდმივად მოუწოდებდა ქართულ მხარეს, რომ ყველანაირად თავი შეეკავებინა ამ პროვოკაციაში ჩაბმისაგან, მაგრამ სამწუხაროდ 2008 წლის წინა პერიოდში საქართველოში ძალიან სწრაფად ძლიერდებოდა ომის პარტია და ამგვარი გზავნილების გაგება უფრო რთული ხდებოდა. შეგვიძლია თუ არა ჩავთავოთ ქართული დიპლომატიის მიღწევად მაგალითად ის რომ ტერმინი ოკუპაცია ოკუპირებული ტერიტორიები უკვე საკმაოდ ბევრ დოკუმენტში არის დაფიქსირებული. რას გვაძლევს ეს პრაქტიკულად კონფლიქტის მოგვარების თვალსაზრისით? თავისთავად რომ როდესაც მიიღწევა მიზანი ამ შემთხვევაში ტერმინი ოკუპაციის დამკვიდრება ამა თუ იმ საერთაშორისო ორგანიზაციის და დოკუმენტებში ეს თავისთავად დიპლომატიის გამარჯვება გახლავს. კი, ეს ასეა. მაგრამ ამ შემთხვევაში მთავარია ის მართლაც რას იძლევა ეს ყველაფერი, ხო? პირველ რიგში ეს ამყარებს არცნობის პოლიტიკას აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის და ამყარებს იმპოზიციას დასავლეთში და ზოგადად საერთაშორისო თანამეგობრობაში, რომლის საფუძველზეც ხორციელდება არცნობის პოლიტიკა აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის. იმიტომ რომ ოდესაც ეს ტერიტორია არის ოკუპირებული, ეს ნიშნავს, რომ ასეთ ვითარებაში არანაირ თვითგამორკვევაზე და ცნობაზე საუბარი არ უნდა იყოს. მაგრამ მეორე მხრივ, ოკუპაცია საქართველოს ხელისუფლებას საქართველოს წარმოაჩენს როგორც მსხვერპლს, როგორც ოკუპირებულ, ასე ვთქვათ, ტერიტორიის მქონე ქვეყანას და მსხვერპლს ოკუპანტისა და ამით საქართველოს ხელისუფლებას აძლევს ედგვარ ინდულგენციას და ამით საქართველოს ხელისუფლებას ჩამოეწერება ის ასე ვთქვათ ცოდვები, შეცდომები, რაც მან დაუშვა იმაში, რომ ხელი შეუწყო რუსეთს მის მიერ დაგებულ ხაფანგში. ხელისუფლებას მეტ სარგებელს აძლევს ამის დაფიქსირება თუ ქვეყანას რომ ოკუპირებულია ტერიტორიები კონკრეტულ ხელისუფლებას საქართველოს? ქვეყანას იმ თვალსაზრისით აძლევს სარგებელს, რომ აქ მყარდება საფუძველი არცნობის პოლიტიკის და ჩვენი ამ ტერიტორიებზე სამართლებრივი უფლებების არსებობის უძრავადი პერსპექტივაში და ნუ ხელისუფლებას როგორც გითხარით, მასაც ესარგებელი ხდება, იმიტომ რომ კიდევ ასეთი ვიქტიმიზაციით და ასეთი ოკუპირებულობით ის ასე ვთქვათ ამძაფრებს საერთაშორისო თანამეგობრობაში იმ განცდას, რომ აი ყველაფერი მეორე მხარეს ბრალი ყოფილი ოკუპანტის. საერთოდ ოკუპირებული ოკუპანტი, არა, ეს არის ასე ვთქვათ ძალიან ყოველთვის უარყოფითი კონოტაციით ნახმარი და ის ვინც არის ოკუპანტი, ის ყოველთვის არის ბოროტება, ის ვინც არის ოკუპირებული, ის ყოველთვის არის მსხვერპლი. და ამისი პედალირებით, რა, ამისი ძალიან ხშირად გამუდმებით თქმით და შემდგომ საერთაშორისო ლექსიკაში ამის დამკვიდრებით, აი მკვიდრდება სწორედ ეს განცდა, რომ აი აბსოლუტური ბოროტება და აი ეს მსხვერპლი ერთმანეთს პირისპირ დგანა და რა თქმა უნდა ჩვენ სხვეყლის ხარჯს მოდებოდ თლიანად და თუ რამ რაღაცნაირად მისი ბრალიც იყო ამ შემთხვევაში მეორე ხარისხოვანია ყველაფერი და დავიწყოთ. თუმცა მეორე მხრივ დეოკუპაცია ხომ არ ახანგრძლივებს დროში კონფლიქტს, რადგან ისტორიულად ოკუპაციას უნდა მოყვეს დეოკუპაცია, რაც ისტორიული პროცესია, მაშინ როდესაც კონფლიქტის მოგვარება შეიძლება გაცილებით მოკლედროულ პროცესად ჩავთვალოთ. ისე თუ ვიტყვით, რომ ამ კონფლიქტს აქვს სამი განზომილება, აი დეოკუპაცია არის რუსეთ-საქართველოს განზომილების ნაწილი. დიახ. თუკი დეოკუპაცია მოხდა, აი მაშინ საქართველოს-რუსეთის ურთიერთობები მნიშვნელოვნად
გამოსწორდება, თუმცა აბსოლუტურ ნორმალიზაციაზე საუბარი ჯერ კიდევ არ იქნება. ანუ თუ კი მოხდა ჯარების გაყვანა, ეს საქართველოს-რუსეთის კომპონენტი ამ შემთხვევაში ცოტა შერბილდება, რამაც შეიძლება ხელი შეუწყოს უკვე სხვა ორი კომპონენტის მოგვარებასაც. მაგრამ რაც შეეხება კონფლიქტის მოგვარებას უკვე ქართულ-აფხაზურ და ქართულ-რუსულ განზომილებაში, ვერ გეტყვით ეს ახლოვადენი პერსპექტივის ფარგლებში მოსწრებადი ამოცანა იყოს პირიქით. მე მიმაჩნია, რომ ეს ალბათ აწეულების ამოცანა. ანუ რამდენიმე გასაღები აქვს ამ კონფლიქტს? რამდენი განზომილებაც აქვს, იმდენი გასაღები. მაგრამ ყველაზე დიდი გასაღები მაინც არის ჩემის აზრით რუსეთ-დასავლეთის ურთიერთობებში. ყველაზე დიდი გასაღები, დიახ, და მაგრამ სამწუხაროდ არ ხდება ამ გასაღების ძებნა დღეს. ვის მიერ არ ხდება? ვინ უნდა მოძებნოს ეს? ნუ დასავლეთი არ ცდილობს, ხა რუსეთი კმაყოფილია იმითი, რაც მიიღო, ამიტომ რა თქმა უნდა მას არ აწყობს ამ გასაღების მოძებნა, მაგრამ დასავლეთი არ ცდილობს, იმიტომ რომ დასავლეთი დღეს დასუსტებულია განსხვავებით ცივი ომის შემდგომი უშუალო პერიოდისგან. დღეს ძალთა ბალანსი შეცვლილია განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა სივრცეში და დასავლეთ რუსეთი ძალიან ჭირდება, სასიცოცხლო ჭირდება ბევრ სხვა საკითხში, კლიმატის დათბობიდან დაწყებული საერთაშორისო ტერორიზმით, ბირთვული ტექნოლოგიების გაუცილებლობით და ასე შემდეგ საკითხებში. და რაც შეეხება შესაბამისად, სწორედ ეს არის ალბათ დეოკუპაციის პროცესის განხანგრძლივების პროცესი, ხომ ასეა? თუ ეს გასაღები არის რუსულ დასავლურ ერთობებში, ამიტომ ჩვენთან დაკავშირებით უბრალოდ უფრო კონკრეტულად ალბათ რუსულ ამერიკული უნდა ვთქვათ, არა? დასავლური ზოგადად, ნუ ამერიკული, მაგრამ ერთად, იმიტომ რომ იქ ისეთი შრომის დანაწილება უნდა იყოს და შეიძლება თქვი პოტენციალი ევროპაში ერთი წვი და ამერიკაში, რომ კარგი კოორდინაციის პირობებში მათი კუმულატიური ეფექტი მეტი იქნებოდა რუსეთის ზემოქმედების თვალსაზრისით. და ამიტომ რადგან ეს ასია საქართველოსთან დაკავშირებით და საერთოდ პოსტსაბჭოთა სივრცეში რუსეთის ჰეგემონიური მისწრაფებებთან დაკავშირებით და კონკრეტულად კი საქართველოსთან დაკავშირებით, ვერ თანხდებიან, მაგრამ დასავლეთი მაინც არ ხარჯავს დიპლომატიურ და პოლიტიკურ რესურსს, რომ ეს სიტუაცია შეცვალოს. და ჩვენ კი მოგვიწოდებენ სტრატეგიული მოთმინებისკენ. ეს ყველა შეხვედრის დროს საუბარია ამერიკის მხრიდან იმაზე, რომ აი ჩვენ ყველა საკითხზე მივაღწიეთ თანხმობას, მაგრამ საქართველო რჩება მოუგვარებლად. აქტივა განხეთქილების ვაშლად რჩება და ჩვენ მოგვიწოდებენ საქართველო და ანტისარაკეტო სისტემები. დიახ, კი, ამ ბოლოს ამ მეორემ წამოიწია წინ, მაგრამ საქართველოსთან დაკავშირებით, აი მუდმივად ეს საკითხი ვერიზვის ადგილიდან და ჩვენ მოგვიწოდებენ სტრატეგიული მოთმინებისკენ, მაგრამ არ გვეუბნებიან რამდენ ხანს უნდა ვითვინოთ, ვისთან ერთად უნდა ვითვინოთ და რას უნდა ველოდოთ ამ მოთმინების პერიოდის დასრულების შემდეგ. და ეს რაღაცნაირად აი ჩვენს ვითარებას და ესე გაურკვეველს ხდის. თუ კი განვიხილავთ ამ თემას უკვე ქართულ-რუსული ურთიერთობების წილში, ორი მიდგომა არის საქართველოში. პირველის თანახმად, იმის მიუხედავად, ვინ იქნება საქართველოს ხელისუფლების სათავეში, რუსეთთან დიალოგი ამ ვითარებაში არის შეუძლებელი. ეს უმთავრესად ხელისუფლების მომხრე ექსპერტების ან თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლების მიდგომა. არის მეორე მოსაზრებაც, რომლის თანახმადაც თუ კი საქართველოში მოვა სხვა ხელისუფლება, შესაძლებელია პოტენციალი არსებობს სიტუაციის გაუმჯობესების. რომელი მოსაზრებაა სწორედ თქვენი აზრით? რომელია უფრო ობიექტური? ნუ ხა აბსოლუტურ ობიექტურობაზე საუბარი ცოტა რთულია, მაგრამ მე ასე ვთქვათ, მაგალითად მოიყვანს შესანიშნავ ანალიზ, რომელიც ამ დღეებში გააკეთა ცნობილმა ბრიტანელმა ანალიტიკოსმა, მეცნიერმა ნილ მაკფარლეინმა, რომელიც გახლავთ ოქსფორდის უნივერსიტეტის პროფესორი, რომელიც გარდა იმისა, რომ უმაღლესი კლასის ანალიტიკოსია, კარგადაც იცნობს საქართველოს პოსტსაბჭოთა სივრცეს და ის არგუმენტირებულად ასაბუთებს იმას, რომ საქართველო-რუსეთის შორის ეს დაპირისპირება არ არის სტრუქტურული, ანუ არ არის ფატალურად, ასე ვთქვათ, კონფლიქტური. და ის მას მოყავს არგუმენტები იმის თაობაზე, რომ ეს დაპირისპირება უფრო მეტად პოლიტიკის სტილთან არის დაკავშირებული, პერსონალიებთან არის დაკავშირებული და მას მოყავს მაგალითად აი რეგიონში აზერბაიჯანის მაგალითი, რომელიც ახერხებს დამოუკიდებელი პოლიტიკის გატარებას ისე, რომ რუსეთს არ ეომოს. თუ ახლა ოპონენტები იტყვიან, რომ ეს იმიტომ ხდება, რომ აზერბაიჯანს არ აქვს ისეთი გამოკვეთილი ფოდასავლური ორიენტაცია, როგორც საქართველოს აქვს, მაშინ მოვიყვანოთ მოლდოვის მაგალითი, რომელიც ევროინტეგრაციის თვალსაზრისით ჩვენზე წინაც კი არის. მოლდოვა, მაგრამ ისიც არ ეომება, ომებს ის ახერხებს ევროპასთან დაახლოებას ისე, რომ რუსეთს კომპლექსის მოქმედება არ უხდება. ანუ პრინციპში შესაძლებელია ჩვენი ევროპული ორიენტაციის შენარჩუნებით სვლა ევროპული თანამეგობრობისკენ, ევროპული ოჯახისკენ, ისე რომ აი რუსეთი არ გავაღიზიანოთ იმდენად, რომ მან ასე ვთქვათ, ომი მოგინდომოს.
რაც შეეხება უკვე ქართველების და აფხაზების და ქართველების და ოსების ურთიერთობას, აფხაზეთის დე-ფაქტო ადმინისტრაციის ეგრეთ წოდებულმა საგარეო საქმეთა მინისტრმა ჩირიკმა გააკეთა ცოტა ხნის წინ განცხადება. მან თქვა, რომ ივანიშვილისა და ალასანიას სახით საქართველოში ის პოლიტიკოსები ეგულება, რომლებთანაც გონივრული დიალოგის წარმოება შეიძლება. როგორ გესმით ეს განცხადება? ეს ძალიან საინტერესო განცხადება, რაც იმაზე მიუთითებს, რომ მიხვედით იმისა, რომ თითქოს აფხაზეთი ამჯერად გრძნობს თავს დაცულად რუსეთის საფარველ ქვეშ. მაინც ამ განცხადების უკანა დავინახოთ აფხაზური ელიტის სურვილი ქართულ მხარესთან ურთიერთობების დალაგებისა და გონივრული დიალოგის წარმართვის პირობებში, აი ზემოთხსენებული იგივე კვიპროსის ვითარების მიღწევა შესაძლებელია. ანუ უნდა მოხდეს კონფლიქტის ტრანსფორმირება, სულ მოგვარებაზე საუბარი, ახლო თვალსაჩინო მომავალში შეუძლებელია ტრანსფორმირება რომ მოხდეს, რომელიც გულისხმობს ძალადობისა და აი შიშის განცდის დაძლევას და ნაცვლად ამისა მშვიდობისა და ადამიანის უფლებების პატივისცემას. აი ეს ამას კონფლიქტოლოგიაში კონფლიქტის ტრანსფორმაცია ქვია. აი ეს შესაძლებელია თუნდაც ოკუპაციის პირობებშიც კი. და ჩვენი საუბრის ბოლოს გამომდინარე აი 4 წლის მანძილზე გაკეთებული რიტორიკიდან, გამომდინარე 4 წლის მანძილზე ჩადენილი ქმედებებიდან, თქვენი აზრით ქართულ მხარეს ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლებას რომლის პირობებშიც წარმოებდა ომი და რომლის დღეს ისევ არის საქართველოს ხელისუფლებაში, აქვს თუ არა გაანალიზებული საკუთარი შეცდომები, როგორ ფიქრობთ? ახლა ამ ომის მიზეზების და მისი შედეგების შესახებ საქართველოს ხელისუფლებას თავისი წარმოდგენა აქვს და ნუ სხვა საკითხია ვინ რა დოზით იზიარებს ან უარყოფს ამ ყველაფერს. ფიქრობ გარკვეული დასკვნები გამოტანილი არის და იძულებით თუ ნებით ორ შემთხვევაში 2008 წლის უშუალო წინა პერიოდთან შედარებით საქართველოს ისე აგრესიული არ ჩანს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის მიმართ. დიახ, თუმცა არც აღიარებს საქართველოს მათ კონფლიქტის მხარეს ბატონოარჩილო, ეს ხომ არ არის მიზეზი რომ? ხო, არ აღიარებს და მე ვთვლი რომ ის პოლიტიკა რაც წარმოებს ამ რეგიონების მიმართ, ვთვლი რომ ძალიან ხისტია, ძალიან მოუქნელია და ეს ხელს უწყობს ძალიან სახიფათო ტენდენციას, რომელზეც დღეს ცოტა საუბრობენ, ეს გახლავთ გაუცხოება. გაუცხოება, რომელმაც შესაძლოა მიაღწიოს ისეთ კრიტიკულ წერტილს, რომლის მერეც საერთოდ უკან დაბრუნება, რაც არ უნდა ხელსაყრელი პირობები შეიქმნას, უკვე რთული იქნება. და აი დღეს ძალიან სწრაფი ტემპით ხდება გაუცხოება. ერთის მხრივ, იმიტომ რომ ისინი თვლიან, რომ რაღაცა დაცულები არიან რუსეთის გამო საქართველოს აგრესიისგან, და მეორის მხრივ, იმიტომ რომ ჩვენს მიერ წარმოებული პოლიტიკა პრაქტიკულად იზოლაციონისტურია. მიხვდეთ იმისა, რომ ამას ჩართულობის პოლიტიკა ქვია და ეს არის მთავარი შეცდომა თქვენი აზრით დღეს? მე ვთვლი რომ შესაძლებელია ჩვენ არ, ესე იგი, არ უნდა თქვა ჩვენ უარი არცნობის პოლიტიკაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა თქვა უარი ამ ტერიტორიებზე ჩვენი სამართლებრივი უფლებების არსებობაზე, მაგრამ გარკვეულ ფარგლებში ჩვენ უნდა მიცეთ საშუალება აფხაზურ და ოსურ მხარეს, განსაკუთრებით აფხაზურ მხარეს, რომ მან დაინახოს რუსეთის ალტერნატივა, დასავლური სამყარო, რომლის ფარგლებშიც მისი თავისთავადობის და თვითყოფადობის და სხვა ეროვნული მიზნების მიღწევა უფრო ადვილია, ვიდრე რუსეთთან მისი არსებული ურთიერთობით. ჩვენ ეგრევე ვერ დავანახებთ რუსეთის ალტერნატივას საქართველოს. ძალიან ჯერ კიდევ ცოტა დროა გასული იმ დაპირისპირებიდან, რომელსაც ადგილი ჰქონდა 80 წლების დასაწყისში. მაგრამ ჩვენს ინტერესში უნდა იყოს, რომ დავანახოთ დასავლეთი როგორც ალტერნატივა. ამისათვის ცოტათი უნდა მოუშვათ ის, ასე ვთქვათ, ჭანჭიკები და მიიცეთ საშუალება ნაწილობრივი, ასე ვთქვათ, დეიზოლაციის აფხაზეთის დასავლური სამყაროს მისამართით, მაგრამ დასავლეთმა მას კარი უნდა გაუღოს არაუპირობოდ, არამედ გარკვეული პირობადებული უნდა იყოს ეს. ანუ პირობადებულობა უნდა გამოიხატოს იმაში, რომ აფხაზეთმა თავის მხრივ უნდა ითანამშრომლოს ქართულ მხარესთან პოლიტიკურად არამგზნობიერ საკითხებში, რასაც საქართველოს სტრატეგია ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ მისი ის მეორე მთავარი ნაწილი გულისხმობს. ეს არის ჰუმანიტარული, ეკონომიკური, ბიზნეს ურთიერთობები, დიახ, რომელთაც შეიქმნება პირობები ნდობის აღდგენის თვალსაზრისით. და ნდობის აღდგენის ეს ტენდენცია თუ შემდგომ გაღრმავდა,
აი მე უკვე შეიძლება შედეგების პერსპექტივას გამოჩნდეს და აი მე იქნება უკვე შესაძლებელი პოლიტიკური მზრუნველი საკითხების მოგვარება. ძალიან დიდი მადლობა. არჩილ გეგეშიძე პასუხობდა მთავარ კითხვას მეხვალამდე გემშვიდობებით.